ფოთში განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილე ქეთევა ნატრიაშვილი იმყოფებოდა. Იგი პროფესიული კოლეჯის ფაზისი სტუდენტებს შეხვდა და სასწავლებელი დაათვალიერა. კოლეჯს აქვს მრავალფეროვანი პროგრამები წარმოდგენილი, ასევე ვისაუბრეთ კურსდამთავრებულების დასაქმების პერსპექტივების შესახებ. აღსანიშნავია, რომ დურგალი, ელექტრიკოსი, სასტუმრო საქმის სპეციალისტი, სამკერვალო საქმე, თითქმის 100%-ით საქმდებიან ამ მიმართულებით. Ministris moadgile Fotis teatrisa da kolejis ertoblivi iniciativitats daintereseda da studentebis mier spektaklebisatvis shekerili teatraluri kostyumebi daatvaliera. Sakhmtsipo teatrisa da kolejis dadebule aks ertoblivi khelshekuleba shetakhmeba risabzolsets kmnit chveni studentebis sastavlo praktikis protsesshi kmnian kostyumebs teatralur kostyumebs spektaklebisas anu es vizitimis da tisakhavs aya sakmeanobis წარმოჩენას და წარმოდგენას. Ეს არის ნათელი წერტილი არამხოლოდ ჩვენი ქალაქისთვის, ამ კოლეჯის არსებობა, არამედ მთელი საქართველოსათვის, იმიტომ რომ უნდა გამრავლდეს ასეთი კოლეჯები, უნდა გამრავლდეს ცოდნის მიღება იმისათვის, რომ ადამიანებმა თვითონ ირჩინონ თავი, თვითონ შეიძინონ პროფესია და შემდეგ ქვეყანა აი ამით სწორედ გაძლიერდება და გამძიდრდება. განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვების გამოვლენისა და მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ საბაზო საფეხურის წარჩინებული მოსწავლეები პორტატული კომპიუტერებით დააჯილდოვა. პროექტი უკვე რამდენი წელი მიმდინარეობს და მისი ძირითადი ბენეფიციარები არიან ის მოსწავლეები, რომლებმაც საბაზო საფეხური წარჩინები დაამთავრეს და მათი საბაზო საფეხური საერთო ქულა არის 10. ვფიქრობ, აღნიშნული პროექტის ძირითადი მიზანი არის სწავლასწავლების ხარისხის გაუმჯობესება და მოსწავლეთა მოტივაცია უფრო მაღალი აკადემიური შედეგების საჩვენებლად. მოხარული ვარ, რომ საბაზო საფეხური წარმატებით გავიარე. ეს ჩემთვის დიდი სტიმულია და ვეცდები, რომ მომდენო წლებში უკეთესად ვისწავლო და დავაფასო ჩემი სკოლა. მითხა დიდი მადლობა გადავხადო ჩემს სკოლას, მასწავლებლებს, დირექციას და სრულიად განათლების სისტემას. პროფესიული კოლეჯი ფაზისი მომავალშიც არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას გეგმავს.